წალკასა და მანგლისში მუნიციპალური ნაგავსაყრელები დაიხურა და მოეწყო ნარჩენების გადამტვირთვის სადგურის შესრულებული სამუშაოები საქართველოს რეგიონული განვითარების მინისტრმა დაათვალიერა. ნაგავსაყრელები ნარჩენების მართვის კომპანიას 2013 წელს გადაეცა სამინისტროს ინფორმაციით ობიექტების ზიანს აყენებდა გარემოს და საფრთხეს უქმნიდა ადგილობრივი მოსახლეობის ჯანმრთელობას. საგრძნობლად გავაუმჯობესებთ ეკოლოგიურ პირობებს და საგრძნობლად დავიცავთ ასევე მოსახლეობის ინტერესებსაც ამ მიმართულებით. ეს არის ძალიან ცივილური, ძალიან თანამედროვე მეთოდით, ფაქტიურად ამ ნაწილში თავიდან ბოლომდე უახლოვდებით ევროპულ სტანდარტებს. მიმდინარე წელს ჩვენ ვიწყებთ ევრო სტანდარტების შესაბამისი რეგიონული ნაგავსაყრელის მოწყობას ქვემო ქართლში, რომლის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ეს ნარჩენების გადამტვირთვის სადგური. პარალელურად დაიხურება ყველა არსებული ნაგავსაყრელი, რაც ხელს შეუწყობს ეკოლოგიური პირობების გაუმჯობესებას. წლების მოგვარებელი პრობლემა დასრულდა. რაც მეც ადგილობრივი მოსახლე ვარ, დავსაქმდი მეც კმაყოფილი ვარ და მოსახლეობაც კმაყოფილია.